პირველი რაც უნდა ვთქვათ, ასევე რომ ჩვენი პარტია კვლავ არის ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია და ჩვენი პარტია კვლავ არის ის პარტია, რომელსაც არამხოლოდ ადგილობრივ თვითმმართველობაზე, რომ ზოგადად არჩევნებში ხმას აძლევს დაახლოებით 500,000 ან 900,000-მდე ამორჩეველი, თუმცა გუცფელად გეტყვით და გუცფელად ვთქვით ჩვენს ტელემაყურებელს, რომ რასაკვირველია, ჩვენ უფრო მეტი მუშაობა გვჭირდება, ჩვენ უფრო მეტი ხალხთან ურთიერთობა გვჭირდება და სწორედ ამიტომ არის ღირებული ჩვენი პარტია, რომ დაარსებულია ზოგადად. აი ქავთო ხატია, ძალიან რთულია დასვა კითხვა, ასე მე ვიცი რასაც ვიპასუხებ პრინციპში, აი უკაცრავად რომ თქვენ